viața mare de stau și sânge. Aminti de vașenda pentru de Deva mama Suli cu engar mitzvah lepusa.
მონისახსისა მიტროპოლიტისა კალისტრატესა სახოფელსა მართალთასა და ასისოს სიახტაშინა აბრაამის და განუსვენის და ჩვენ შეგვიწყალეს ვითარცა სახიერას და კაცნის არე ამენ საუბრობთ იყოს სენებამისი საუბრობთ იყოს სენებამისი სენება და კუთხევა მისი სულმა მისმა კეთილდაშინა განისვენება და ნათესავა მისმა დაიმკვიდროს უნდა ამენ იგალობთ ძალს სულნი და სული მართალთან იმალო სულნი და სული მართალთან იგალობთ